მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი ვასილაია, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საინფორმაციო ტექნოლოგიების სამსახურის უფროსი და მინდა გავაკეთო ვიდეო განმარტებები ახალი არკუსის სისტემასთან დაკავშირებით. რამდენიმე შეკითხვა გაჩნდა, რა თქმა უნდა, და შევეცდები, რომ უფრო დეტალურად ახსნა. დავიწყოთ, ასე ვთქვათ, მოკლე შეკითხვებით. როდის ჩაერთვება არგუსი არჩევის რეჟიმში? შეკითხვაზე გავცემ პასუხს, რომ არჩევის რეჟიმში არგუსი ჩაერთვება არა უადრეს 23 სექტემბრის, ანუ 23 სექტემბრიდან ავარაუდოდ რამდენიმე დღის მანძილზე, 2-3 დღის მანძილზე შეიძლება, რადგანაც ახლად გაშვებული სისტემის, ასე ვთქვათ, შემოწმება და ასე ვთქვათ, რაც შეიძლება მეტი ფუნქციის ამუშავება გვინდა ამ დროისთვის და რამდენიმე დღეს მაინც მოვანდომებთ ამას.